განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრო რეფორმებს იწყებს, როგორც უწყების ხელმძღვანელმა განმარტა, იქნება კულტურის ეროვნული ფონდი, რომლის ხელმძღვანელიც ლიტერატურათმცოდნე ირმა რატიანი იქნება. ფონდის სტრატეგიას შეიმუშავებს სამეთვალყურეო საბჭო. ახალი სტრუქტურის ბიუჯეტი 50 მილიონ ლარამდე იქნება. დღესვე მიხელ ბატიაშვილმა ისაუბრა გაერთიანებულ მწერალთა სახლსაც, რომელსაც ნატა ლომოური უხელმძღვანელებს. დეტალებზე უკვე განათლების და კულტურის მინისტრთან ვისაუბრებთ. მიხელ ბატიაშვილია ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით, ბატონო მიხელ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო მიხელ, მე უკვე გავაცანი სიახლე მაყურებელს და აღნიშნე, რომ რეფორმები დაანონსეთ თქვენ. კულტურის ეროვნული ფონდი იქნება ეს ერთ-ერთი მთავარი სიახლე. უბრალოდ თვალსაჩინოდ რომ აგვიხსნათ ამ ფონდის ფუნქციების შესახებ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ რამდენიმე კვირის წინ უკვე განვაცხადეთ, რომ კულტურის მიმართულებით გვექნება მნიშვნელოვანი ცვლილებები, რეფორმები. იმიტომ რომ ჩვენი ხედვა სწორედ ის არის, რომ კულტურის მიმართულებით ერთჯერადი ნაბიჯები რეალურად არ არის მიმართული იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატებული, გაცილებით კიდე მეტი წარმატებული პროექტი ჰქონდეს, მნიშვნელოვანი ცვლილებები მიიღოთ, არამედ ჭირდება ხედვის ერთიანი ცვლილება. ამის ერთი ნაწილი, რომელიც დღეს განვაცხადეთ და მნიშვნელოვანი შემადგენელი, ეს არის კულტურის ფონდის შექმნა, რომლის ძირითადი მიზანი იქნება დღეს მოგეხსენებათ, რომ ყველა ფონდი, არსებული პროგრამები დაფინანსების, მათ შორის არის კულტურის მიმართულებით სხვადასხვა პროგრამების არის ნაკლებად კოორდინირებული, ხშირად შეიძლება ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდიოდეს, ანუ ეს სინერგია არ მოქონდეს. ამიტომ ჩვენი ხედვა, რომელიც ემყარება იმას, რომ შეიქმნას და უკვე შეიქმნა ერთიანი ფონდი, რომელიც გულისხმობს, რომ მთელი ერთიანი რესურსის გაერთიანებას, რომლის ძირითადი პრინციპი იქნება სწორედ გამჭვირვალობაზე აგებული, იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილებას აქ მიიღებს, ესე ვთქვათ, უფლებამოსილი სამეთვალყურეო საბჭო, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქართველ ექსპერტებთან ერთად, რომ ჩართულები იქნებიან უცხოელი ექსპერტებიც. და რეალურად იმ სამინისტროს პრიორიტეტების მიხედვით, რომელსაც უკვე სამინისტრო განსაზღვრავს, ფონდი იქნება აღმასრულებელი, რომელიც უკვე ამ სამეთვალყურეო საბჭოს ფარგლებში მიიღებს ნებისმიერ გადაწყვეტილებს. ამის პრეცედენტები იგივე ჩვენ სამინისტროში რამდენიმე გვაქვს, მაგალითად რუსთაველის ფონდი, რომელიც ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი წარმატებული ფონდია თავისი გამჭვირვალეობით, თავისი პროცედურებით, იმიტომ რომ აქვს დადგენილი თავისი, ასე ვთქვათ, ნორმატიული დოკუმენტები, თამაში წესები და ყველა მსურველს ნებისმიერ ადამიანს თავისთავად შეუძლია წინასწარ გაეცნოს ორგანიზაციას, რა მიმართულებებია, პრიორიტეტები, როგორ შეიძლება მიიღოს ამაში მონაწილეობა და თავისთავად ეს პროცესი იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე ყველა ორგანიზაციას, ყველა დაინტერესებულ ადამიანს, რომელსაც აქვს სურვილი, თვლის, რომ კულტურის სფეროში შეუძლია მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს და ეს ეხება ყველა მიმართულებას, იგივე როგორც ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის განვითარებას. ეს ეხება იგივე თანამედროვე პროექტების, იგივე ინოვაციური პროექტების განვითარებას, რომ ყველას მივცეთ თანაბარი შესაძლებლობა გამჭვირვალობის პრინციპით, რომ თავისთავად გქონდეთ ამითო. ეს არა მარტო ჩვენი ის არის ხედვა, არამედ ძალიან მოხარულად ეს არის აგრეთვე ევროკავშირის მხრიდან რამდენიმე დოკუმენტია წარმოდგენილი ჩვენთან, სადაც ასევე საუბარია იმაზე, ამ ფონდის შექმნაზე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდე რაც იქნება, თავისთავად ეს ფონდი გარდა არსებული რესურსებისა, რომელიც ექნება სახელმწიფოს მხრიდან, რაც შეიძლება აქტიურად იზრუნებს იმაზე, რომ მოიზიდოს გარე რესურსებიც, იგივე საერთაშორისო საზოგადოებიდან, საერთაშორისო ფონდებიდან და ეს იყოს ერთ-ერთი ძირითადი და რა ვთქვით, ნდობით აღჭურვილი გამჭვირვალე, იგივე საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით ის ინსტიტუცია, რომელიც იზრუნებს იმაზე, რომ სამინისტროს მიერ განსაზღვრული პრიორიტეტების მიხედვით გამჭვირვალედ მოახდინოს თვითონ კულტურის სფეროს დაფინანსება. აი ბატონო მიხელ, თქვენ თვითონ ახსენეთ სახსრები, ოპონენტები ბიუროკრატიის და ნეპოტიზმის მოსალოდნელ გაზრდაზე საუბრობენ, რასაც თქვენ მარტივად გამოსაცნობია, რომ არ დაეთანხმებით, თუმცა მინდა სწორედ ხარჯებზე კითხოთ. 50 მილიონი იქნება ბიუჯეტი ამ ფონდის და მე ეს უკვე ვახსენე. საიდან ხდება ამ თანხის მობილიზება? ეს არის რაღაცის ხარჯზე ეკონომიის შედეგად მიღებული თანხა თუ დამატებით ცენტრალური ბიუჯეტიდან, რომ აგვიხსნათ საიდან მოდის ეს 50 მილიონი? რეალურად კულტურის სფეროში თავისთავად ეხაც მიმდინარეობს სხვადასხვა პროგრამების დაფინანსება. საუბარი გვაქვს იმაზე, რომ რაც შეიძლება ნაკლებ ბიუროკრატიით, რაც შეიძლება გამჭვირვალედ.
ან ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ყველა კულტურის მიმართულებ მთელი რესურსი, რომელიც ემსახურება სწორედ ამ სფეროს განვითარებას, თავი მოუყაროთ ერთ ადგილას რეალურად, ასევე ვიზრუნოთ, რომ დასავლური ფონდები და რაც შეიძლება მეტი გარდა საბიუჯეტო დაფინანსების, რომელიც არსებობს დღეს და დაახლოებით აი ესეთი რესურსი იხარჯება დღესაც, ოღონდ სხვადასხვა პროგრამებით, სხვადასხვა საშუალებებით, რომელიც შეიძლება ასეთ შემთხვევაში გავაერთიანოთ ერთ ესე ვთქვათ მოცემულობაში, გავხადოთ ყველაზე ნაკლებ ბიუროკრატიული, იმიტომ როგორც თქვით, რომ თამაშ წესები იგივე 1 იანვრიდან ცნობილი გახდება, როდის გამოცხადება რომელი კონკურსი, როგორ შეიძლება მასში მონაწილეობა. ასევე ყველანაირი დახმარებას გაუწევთ ნებისმიერ სურვილს, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღოს იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც ამ ფონდს ექნება. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ პირველ რიგში იყოს ნაკლები ბიუროკრატია, იყოს გამჭირვალე მთელი პროცესი და მაქსიმალურად თავისთავად მიმართულიყოს იმისკენ, რომ ნებისმიერი ესეთი თემა, რომელიც კულტურის მიმართულებით შეიძლება გაჩნდეს, როგორც თქვით, რომ ხელმისაწვდომი გახდეს ყველა დაინტერესებული მხარისთვის ეს რესურსი, რომელიც შესაძლებელია თავისთავად გამოვიყენოთ ჩვენი კულტურის. ბატონო მიხაილ, დღეს ითქვა, რომ შეიქმნება სამეთვალყურეო საბჭო, როგორ დაკომპლექტება ეს საბჭო, საინტერესოა და აქვე ეკითხავთ, რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ ირმა რატიანი ფონდის ხელმძღვანელად დაინიშნება ეს? პირველ რიგში თავისთავად მაგიტომაც გვაქვს დრო, იმიტომ რომ ამას წვლილდება თერი რიგი ცვლილებები, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე. ამიტომ ჩვენ ამ წლის ბოლომდე მაქსიმალურად აქტიურად ვიმუშავებთ იმისთვის, რომ რეალურად ეს არა მარტო თქვა თავისთავად ბორდის დაკომპლექტება მოხდეს, რომელიც როგორც თქვით, რომ უნდა იყოს კომპეტენტური ამ სფეროში, უნდა იყოს ავტორიტეტი, მაქსიმალურად იყოს თავისთავად უზრუნველყოფილი ის, რომ ფაქტიურად ნაკლებ კითხვებს იწვევდეს, რომ ამ სფეროში ჩართული ბორდის წევრები, რომ რეალურად პასუხობდნენ ან არ პასუხობდნენ იმ მოცემულობას, რომელიც ფონდს აქვს აყენებული. ამიტომ თავისთავად წლის ბოლომდე ჩვენ ყველა ამ პროცედურას, რომელიც თავის ნორმატიული დოკუმენტებით, როგორ მოხდება ამ ბორდის დაკომპლექტება, რა წესების მიხედვით მოხდება, რამდენჯერ გამოცხადება წელიწადში ეს, ვთქვათ, რეალურად ეს რესურსებთან ხელმისაწვდომობა, ანუ წლის ბოლომდე ეს ყველა კომპონენტი დამუშავდება. მით უმეტეს წლევანდელი წელი უკვე ბიუჯეტის ხრი უკვე დაგეგმილია და რეალურად უმეტესი პროგრამა გაწერილია, მაგრამ 1 იანვრიდან ყველა პროგრამა უკვე რეალურად გადავა ამ ფონდში და უკვე ხელმისაწვდომი გახდება, როგორც ჩვენი სიპებისთვის, ნებისმიერი ორგანიზაციისთვის და ინტერესებული ადამიანისთვის, რომელსაც ექნება იდეა, რომელსაც ექნება სურვილი ჩვენი კულტურის განვითარებისთვის. აქაც სპექტრი შეუზღუდავია, როგორც თქვით, არის დაწყებული თავისთავად ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის პროექტებიდან დამთავრებული ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიური პროექტებით კულტურის სფეროში, რომ მაქსიმალურად ხელი ასევე აქტიურად ვახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტები იქნება ახალგაზრდების ხალდაჭერა, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ყველა ასპექტში ამ თემების, რომელიც აქ გაჩნდება. ამიტომ როგორც თქვი, წლის ბოლომდე ყველა დოკუმენტაცია, ნორმატიული დოკუმენტი, მთელი პროცედურა, ბორდი იქნება ფორმირებული იმისთვის და ეს პროცესიც აბსოლუტურად გამჭირვალე წარიმართება, იგივე როგორ მოხდება სამეთვალყურეო საბჭოს დასაყელება, ვინ იქნებიან აქ წარმოდგენილი, რა კრიტერიუმები იქნება იგივე პროექტის მოპოვებისთვის. ჩვენ იარამდეც ყველა პროცესს წარმართოთ გამჭირვალეთ იმისთვის, რომ როგორც თქვით, 1 იარვიდან მაქსიმალურად ეფექტურად ამოქმედეს. კიდევ ერთი რაც ვახსენებ, მინდა რომ ერთი თემაც მოვასწროთ სამწუხაროდ, ჩვენი საეთერო დრო იწურება, წიგნის ეროვნული ცენტრის დამწერალთა სახლის საკითხი მინდა რომ მოვასწროთ აუცილებლად, ბოლოს კითხავთ და თუ რაიმე ერთ სათქმელი დაგჭირთ რომ მიამატოთ ამას. ერთიანდება და უბრუნდება სახელი წერალთა სახლი. რა გახდა პირველ რიგში ამ ორი სიპის გაერთიანების საფუძველი? აი, რა გაუმჯობესებულ შედეგს ელოდებით რომ განმარტოთ, იმიტომ რომ თავდაპირველად ამ გადაწყვეტილებას საკმაოდ კრიტიკული განცხადებები მოყვა, თუნდაც მწერლების მხრიდან და მათ გააპროტესტეს ეს გადაწყვეტილება. რა გაუმჯობესებულ შედეგს ელოდებით თქვენ ამ ორი სიპის გაერთიანებით? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წერალთა სახლის დაბრუნება, იმიტომ რომ ეს არის მართლაც ისტორიული ჩვენი ძალიან ესეთ მნიშვნელოვანი ინსტიტუცია. ამიტომ ფიქრობთ, რომ სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ წერალთა სახლის დაბრუნებასთან დაკავშირებით. დანარჩენ თავისთავად ეს წერალთა სახლს აქ ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანები, დღესაც საუბარი ქონდა, შეხვედრები ქონდა მათ შორის წერლებთან, მათ შორის ხელმძღვანელთან, უკვე ახალ ხელმძღვანელთან მომავალი, რომელიც დაინიშნება, რომელიც საუბრობდით სწორედ იმაზე, რომ როგორ დავეხმაროთ, როგორ განვავითაროთ, რა პრიორიტეტები იყოს. ეხლა რაც თავარია, როგორც თქვით,
ეს გადავიდეს სამუშაო პროცესში, დღევანდელი დღიდანაც კი არ წინებ გასულ დღეებში საკმაოდ აქტიურად ვიყავით ჩართული გემწერლებთან დიალოგში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის მომავალი პროექტები, რომელიც გველოდება მათთან ერთად, იმიტომ რომ ეს არის პარიზის წიგნის ბაზრობა, ეს არის ევროპალია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებია, ასევე მიმდინარე აქტივობები, თარგმანები, გამოცემები და ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის სახელი, რომელიც წერილთა სახლი არსებობს და მე მჯერ არ ვარ ყოველთვის იარსებებს ეს სახელი და რა თავარია ეხა ეს სამუშაო პროცესში გადასვლა, რომელიც გულისხმობს რაც შეიძლება აქტიურობას, მეტი ახალგაზრდა მწერალის აღმოჩენას, მხარდაჭერას და რაც კიდე ყველაზე მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარიზზე, როგორც არის, რომელიც გველოდება ჩვენ, ეს არის პარიზის წიგნის ბაზრობა, როგორც გველოდება ჩვენ ევროპალია, რომ მაქსიმალურად როგორც ფრანკფურტში მოხდა ეს, რომ საქართველოს მაჩვენოს თავისი ის სახელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი სამუშაო იქნება, რომელიც თავისთავად მათთან ერთად ჩვენც ვიქნებით ჩართული, მაგრამ ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, სწორედ ეს საერთაშორისო პროექტები და ის მიმდინარე პროექტები, რაც შეიძლება ეფექტურად რომ ამუშავდეს ეს ყველაფერი. დიდი მადლობა, განათლების და კულტურის მინისტრი მიხელ ბატიაშვილი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს.